ფილმი გახმოვანებულია მუვიჯის მიერ. მოგესალმებით, მე ჯეინს დაფი ვარ. დიახ, ასეა, მე კი ჩედ ბეილი ვარ. ახალი სექსუალური სახე ძველ კომპანიაში, რომელმაც გადაწყვიტა სპორტდექსის ბრენდინგი განახორციელოს. სპორტდექსი. რაიმე გადაზიდვის სერვისი არ გეგონოთ, ეს ნამდვილი სპორტული სიახლეებია. კარგით. ახლა პირდაპირ ეთერი მიგყავს პენსილვანიიდან, სადაც ოფიციალური ლიგის ბოლო თამაში უნდა გაიმართოს. მთელი ქვეყანა ადევნებს თვალს მოედანს, სადაც ვულფდოგებს ჰელიფაქსი დაუპირისპირდება. ჰაილენდერებო, ეს სეზონი ჩვენთვის ძალიან წარმატებული იყო. ლოკაუტი ნიშნავს იმას, რომ ძალიან ბევრი გამოსირებული გავარდა ლიგიდან. თამაში უფრო სწრაფი ხდება, დარტყმები ძლიერი. კომაგები კი უფრო ძლიერად გულშემატკივრობენ. თესლი ჯგუფი გყავს ბიჭებო, თუმცა ყველა შუბს სჭირდება ბასრი პირი. ისევე როგორც ჩვენ ჯგუფს კაპიტანი. ასეა. მას ჯგუფისთვის ბევრი სისხლი აქვს დაღვრილი. ნამდვილად. კაცმა არ იცის რატომ, მაგრამ ის მაინც აგრძელებს თამაშს. მიდი ამოაბრუნე. დაგი. გამოდექი შეჭემა. მოდი. დიდი მადლობა მეგობრებო. აქამდე კაპიტანი არასდროს ყოფილ ვარ. თუმცა ოდესღაც მაიმუნების გემის კაპიტნობაზე ვოცნებობდი. მაიმუნები დახტუნავენ. იცინიან, ერთობიან, ღერიან. მათ თავიანთი ზომის მეზღვაურთა ფორმები აცვიათ პატარა ქუდებით. თავიანთი გასაოცარი ჟაკეტებით სიცოცხლის ბოლომდე იბრძვიან. პირს ბროსნენი კი ისე მაგრად ყვირის. იმედი მაქვს ერთ დღეს თქვენი ოცნების კაპიტანი გავხდები. კეთილი სურვილებით დაგგლატი. გაიო, გეყოფა. გასაგებია. მისმინე დაგ. კაპიტნად შენი მჭერმეტყველობის გამო კი არ დაგნიშნეთ, არამედ იმიტომ რომ ყინულზე შეუდარებელი ხარ. ეს სპორტი შენთვის ყველაფერია. ასე არა? შენს გამო მიამაყება ასეთ გუნდს რომ ხელმძღვანელობ. მინდა რომ ამაღამ ყველამ დაგსუყუროთ. უყუროთ და ნახოთ, როგორ იხევა ნაკერავზე. გამარჯვებისთვის. ასე რომ წავედით მეგობრებო. გილოცავ ძმაო. მადლობა მეგობარო. დღევანდელ თამაშერად მაკოული შემოგვიერთდება. ქალაქის საბჭოს თქმით მან ბევრი ფული დახარჯა ახალ ჯამბოტრონზე, რომელიც მოედნის წითლად შეღებვას აპირებს. მიდით ბიჭებო. ვანძრევა თამაშზე. თამაში დაიწყო. ლაფრეინი შაიბას ეცეკვება. გასრიალდა. დაარტყა. ძელი. შაიბა ისევ ლაფრეინს აქვს. მთელი მოედანი მის განკარგულებაშია, მისკენ მერფი მიიწევს. გლატი მარტივად აგდებს მაიკლ მერფის. უდიში მაიკი. ვულფდოგემმა გლატი კუთხეში მიიმწყდიეს. ლაფრეიმ სახეში მოსდეს. ამან გლატი განარისხა. გლატის დიდებული მარცხენა. ახლა მარჯვენაც. ბოდიში, მაიკი. ყველანი ძირს ყრიან მთელი ვულფდოგის ჯგუფი. ბოდიში, მაიკი. წადი შენი დაგ. რა კარგია, როდესაც მეგობრები გყავს. განსაკუთრებით კი ისეთი, როგორიც დაგლატია. შაიბა ლაფრეიმს აქვს. მარცხენა ფრთისკენ მიიწევს. ლაფრეიმი ცდილობს საჯარიმოდან გავიდეს, სანამ დრო ამოიწურება. ორივე გუნდი მთლიანადაა თამაში ჩართული. ლაფრეიმი საგოლე პოზიციაზე დგება. კუთხიდან შესანიშნავად გამოდის და ცენტრში რა ხდება? გლატი გახსნილია, თუმცა ლაფრეიმი თავად მიიწევს იმ. დარტყმა და გოლ. ლაფრეიმმა ანგარიში გახსნა და ჰელიფაქსი დააწინაურა. კარგი. აი ასე. ჰელიფაქს ჰაილენდერები დიდებულ ფორმაში არიან. აბარა, ეგრე. კაპიტან ამერიკას ავითხარ. კაპიტანი ამერიკა. GM-ის ახალი მეთაური ჰაირუმ კეინი ჩემპიონატზე გამარჯვებას გეგმავს. თუმცა არ ვიცით რამდენად შეძლებს, რადგან ანგარიში ჰაილენდერებმა გახსნეს.
პირველი გოლი ჰაილენდერებმა გაიტანეს, თუმცა ყველაფერი ნამდვილ ფიზიკურ თამაშზეა დამოკიდებული. დაგლატი უზარმაზარი ებრაული მატარებელი ვითაა, მას ჩხუბი ყოველთვის კარგად გამოსდის. მისი შერკინება როსრიასთან ჯერ კიდევ პირველ ადგილზეა ჰოკეის ჩხუბები ხომზე. მან უკვე დაამტკიცა, რომ ჰელიფაქს ჯეიმსა და ჰაილენდერებში ნამდვილად არის ღირსეული მებრძოლი, რომელიც ჰაირუმ კეინის შექმნილ ჯგუფს ასახება. მეორეს მხრივ ჰაირუმის შვილი ანდერს კეინი თავისი კარიერის მწვერვალზე იმყოფება. გასულ წელს მან 80 ქულა დააგროვა, ამჟამად ანდერსი მამამისის ჯგუფის წინააღმდეგ თამაშობს სეზონის პირველ თამაში. ანდერსი თანამედროვე ერის უძლიერესი მოთამაშეა, რომელიც არ გაურბის ხელთათმანების მოხსნას და ბრძოლას. იგი ქულებით ხავიერ ლაფლეიმსაც კი გაუთანაბრდა, რაც უმაღლესი ხარისხის აშკარა მაჩვენებელია. ეს დაპირისპირება კი ლიგაში ბევრ რამეს შეცვლის. ო, ძალიან ბევრ მოთამაშეს გაყრიან. ამის თქმა არ შეიძლება. უკვე ვთქვი, მე ჩედ ბეილი ვარ. სპორტ დესკიდან. ეს ნამდვილი სპორტული გადაცემაა, ასე რომ არ გამოდოვოთ. მინდა ჩემს უფროს დას, ევას მივულოცო, რომელმაც ამ ყველაფერს გაუკეთა ორგანიზება. აბა გოგოებო, მაგრად უნდა დავთვრეთ. უნდა დავთვრეთ. უნდა დავთვრეთ. ჯანდაბა, ეს ხომ დაგია? როცა საკმარისზე მეტად იზრდება პარიკმახირთან მივდივარ და ვეუბნები, როგორ მინდა რომ შემჯრას. მადლობა. დაგი. გავრცელდა ინფორმაცია, რომ კაპიტნა დაგირჩიეს. ასეა? დიახ, ასეა. ასეა, მადლობთ. კარგი, და სანამ აქ ხართ, ხომ არ გინდა თვინმეს მოკითხვა გადასცეთ? დიახ, მინდა მივესალმო ჩემი ჯგუფის წევრს ევას, რომელმაც ამაღამ მოსვლა ვერ შეძლო, ჩემს მეუღლეს ევას. და გროგორი სირი ხარ. არაადეკვატური ფრაზა იყო. ჩემი გუნდისთვის ყველაფერს გავაკეთებ. დიახ, ასეა. ყველაფერს რაც საჭირო გახდება. ვა, ლუდი დამიბრუნდა. ამის დედაც ღმერთო ჩემო. ღმერთო ჩემო, არავის აღარ უნდა გასვლა. უბრალოდ აქ გინდათ იჯდეთ და ღრმად ისუნთქოთ. დაგი. მინდა რომ ისე გამოხვიდე, როგორც არასდროს ბიჭებს გამხნევება სჭირდებათ. ეს კი შენ უნდა გააკეთო, მიდი. მიდი. იწება. ჩხუბი გინდა? მიდი. იჩხუბეთ. ღმერთო ჩემო, ანდერს კეინმა თავი ჩაარტყა. ჯანდაბა, მიდი. დაგლატი კლდესავით დგას. კეინი დარტყმებს განაგრძობს. დაგს პრობლემები აქვს. რა მოუვიდა დაგლატს? ის ხომ ბევრის თვალში ნამდვილი ჩემპიონია. შენ ნაბიჭვარო. ხარია მოგიგდია. ჯანდაბა. წავაგე? ორი თვის შემდეგ. ჩვენი ბიჭი უკეთეს სამსახურს იპოვნის. მაგრამ გახსოვდეთ, ერთხელ ჰაილენდერი მუდამ ჰაილენდერად რჩება. ასეა, ეს შენ გეცხნება, დაგი.
ღმერთო უკვე დათვრა. ამის დედაც. დამბალი კარტოფილის სალათი. შვიდად ვეღარასდროს შეჭამ. ცხოველები მშვიდად ვერასდროს ჭამენ. ცხოველები ძაღლის განავლის ღირსი არიან. ცხოველი არ ვარ, გაიგე? მე პიროვნება ვარ და ემოციები გამაჩნია. წადი შენი. შენ დამბალი ნეანდერტალელი ხარ. დავიღალე. ადრინდელივით სწრაფი აღარ ვარ. მე კი ადრინდელივით ძლიერი. დაგი, ეს შენ გეძღვნება. რას ამბობენ, რამდენ ხანში გამოკეთდები? ექიმმა მითხრა, რომ ჰოკეის თამაშს ვეღარასდროს შევძლებ. თუ ამის. მე ზუსტად ეგ ვთქვი. და მალე მამა გავხდები. ევას ბიძაშვილს ვაკანსია აქვს სადაზღვეო კომპანიაში. და იქნებ. მე დამამარცხეს. მან მაჯობა. ასე რომ გადაწყვეტილების მიღება მომიწევს. გიჭერ. სტივი გეყოფა თორემ ჩავიფსამ. კარგი. აი ჩვენი ბიჭიც. მან დიდექი მოვა. უბრალოდ ასე ვიდგე? ხო, და მე მოვა. მე მოვა. დაგგლატივა. ხომ გითხარი მოვა თქო? მე შემიძლია. ეს პროსტატა, ნამდვილი საშინელება. ესეც ასე, ხედავ? სწორედ ჩვეულებრივად მოძრაობ. აი კიბეები მიჭირს ცოტა. მე დაგგლატივა. ბობ ფორბესი. ხელი. ჯანდაბას ხელი. აბა მოგწონს საკაურობა. Yes, thank you so much. The windows here are great. ეცი რა? შენ ეს დაიმსახურე. რადგან კორნელისის სადაზღვევისთვის ცა საზღვარს არ წარმოადგენს. რეკლამები ნახე? არა. უნდა ნახო, ძალიან კარგი რეკლამებია. ასე ამბობენ, მიდით დაგვირეკეთ. და ჩვენ? გინდათ რომ დაგირეკოთ? არა, მინდა რომ სიმღერა დაასრულო. მიდით დაგვირეკეთ. აი ისიც. ლიფტი ჩამოვიდა. შედი. ადრე აქცი ხე იყო. და პატიმრები თავს იკლავდნენ. დაგლატი, საცავი. ეს შენ ხარ. შენი ოთახი. მახსოვს გითქვამს, რომ ჰოკეის თამაშობდი. ადრე ძალიან მიყვარდა ჰოკეის ყურება. თუმცა ერთხელაც გული გამიჭერდა. ძლიერი გული შეტევა მქონდა. დიახ, მე ავადმყოფი ვარ. წევარ ჩემს სიკვდილის ლოგინში. და იქიდანაც სადაზღვეო ტარაკნებს ვხვიდი. ჩემმა ტარაკანმა კვერცხები გამოჩეკა და შენც მოხვედი. კვერცხებზე ალერგია მაქვს. იდიოტი ხარ? კვერცხებზე ალერგია არ არსებობს. ღმერთო ისევ ეს ტიპი. გამოდი. კარგი რა. დაახვიე აქედან. წადი. გააჯვი. როგორი დამპლები არიან, არა? ღმერთო. მოსაბსმელად ამხელა არჩევანი აქვთ, მაგრამ არა. უნდა მოვიდნენ და მაინც და მაინც ჩემს ფანჯარასთან მოფსა. სიგიჟეა. გარდა ამისა კრეკს ყიდია. გასაგებია. მაგრამ არ იდარდო. თუ მზის ჩასვლამდე წახვალ უსაფრთხოდ იქნები. მზე რომ ჩავა, მაშინ ვენძრევას იწყებენ. რამდენი მანქანა? სიურპრიზი. ჯანდაბა. ქალაქში დაბრუნებას ვაპირებდი. თუმცა უცებ გამახსენდა, რომ დიდებულის შესაძლებლობა მომეცა თქვენთვის რაიმეს ორგანიზების. შენი ძალიან ვამაყობ, დაგი. უსაფრთხო და სტაბილური სამსახური გიპოვნია. ხედავ? ყველაფერს თავისი დრო აქვს. მადლობა, დედა. ბავშვი კი. უკვე აღარ მეჯერა, რომ ბებია გავხდებოდი. სიმართლე გითხრა, იმასაც კი ვფიქრობდი, რომ ეს ვეღარ გამოგივიდოდათ და ირასა და მისი ბიჭივით იქნებოდით. ღმერთო, დედა. ვაუ. ეს თუ უკეთ გაგრძნობინებს თავს, ყველანაირ პოზაში შემიძლია ამის კეთება. ყველანაირ პოზაში? თუ საკმარისად დავლევ. ისეთი რაღაცების კეთება შემიძლია, რომ პირი ღია დაგრჩება. ახლა ჭკუიდან გადავალ. აი თურმე სათყოფილ ხარ. მოდი ერთი დატრიალდი. მაზელტო პირდაპირ ტრაქში.
მაპატიეთ. ვერ დაგინახეთ, ცუდად არ გამიგოთ. ჯანდაბა. უბრალოდ მაიმუნობდი, თითქოს მეგობარს ტრაქში ვხმარობდი. უფლება მომეცით გაგეცნოთ. მე პატრიკ ჰულაჰანი ვარ. ერთმანეთს ვიცნობთ, იდიოტო. დაგის და ევას ქორწილში ტვინი წამიღე, იმდეს მე ჩალიჩებოდი. შემდეგ კი ჩაგეძინა და ჩაიფსი. მაგარი გაცნობა. ო, ამდღარი რატომ გაქვს? ეს ახლა შენიშნე? მოიცადე რა. რამხელაა? კარგი რა, დაიწყნარე. არა, გაჩერდი. ვცდილობ დავიწყნარო. ბაც ყოველთვის ამდღარი აქვს. ჯანდაბა შენი. აბა როგორ ჩაიარა შენმა პირველმა დღემ? სამსახურში? რავი, სახელისო იყო. უფრო სწორად, ბევრი დოკუმენტები იყო. სატელეფონო ზარები. შემოდიოდნენ, გადიოდნენ. თან სულ ზიხარ, თითქმის მთელი დღე ზიხარ. ასე რომ ეს უსაფრთხოა. ძალიან უსაფრთხო. გარდა ამისა, ახლოს კარგი საშაურმეა. ჰეი. ვამაყობ შენით. ჩვენი საქციელით. ყველაფერი გამოგვივა. მართალია მარტივი არ იქნება. ეს იგიჟეა. მაგრამ ყველაფერს ერთად გავაკეთებთ. როგორც ერთი გუნდი. ასეა, ჩვენ ერთი გუნდი ვართ და ერთმანეთს ზურგს ვუმაგრებთ. ვიცი, ეს შენთვის ძალიან რთულია. მესმის ჰოკეი როგორ გენეტრება. ეს მეც მენატრება. მიყვარს შენი თამაშების ყურება. თუმცა, უფრო მეტად შენ და ჩვენი მომავალი ოჯახი მიყვარს. ხალხო, წონაში დავიკელე, ტრაკიდან გუფთები გადმოვყარე. გესმით? გამარჯობა, პედ. დღეს მუცელთან რაღაც პრობლემები მაქვს. ქალბატონებო და ბატონებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება თავყმა გაერთიანებულთა კლუბში. ჰოკეის მებრძოლთა შერკინებაზე, რომლებსაც თამაში აუგზავნეს 11 შტატსა და ჰოკეის ჩემპიონატში. თამაში, სადაც მხოლოდ ერთი წესია, არანაირი ჰოკეი. ხო იცი, რასაც გეტყვი. ეს ნამდვილი სირობაა, ძმაო. გამოსირებული ბავშვების ადგილი, რომლებსაც YouTube-ის მეტი არაფერი აინტერესებთ. დებილობაა რა. მე ახალი საქმე ვიპოვე. შეხედე, დაგი. ვაპირებ კარდაკარ ვიარო და ეს ჩინური ნაგავი გავასაღო. შეხედე, მაგარი არა? უკან ხვრელი აქვს, შეგიძლია ნებისმიერი რამე დამალო. რაც გინდა ისაკეთე, ძაღლი კი თავისთვის იჯდება და თავის საქმეს გააკეთებს. მაგარი არა? დაგი. ხოლოდ იმ ბრძოლაზე ვფიქრობ. მისნაირთან არასდროს მიჩხუბია. ის ძალიან სწრაფი იყო. მოქნილი. მადლობა ღმერთებამ არ ნახა თავღობა რომ გამიერთიანა. ახლა კი საღამოს მთავარი ივენთი. ბრძოლა $400-ისთვის. ნამდვილ ჩემპიონთან. როს მეფე რეასთან. მაგრაცემ ის მახსოვს. თითქოს 150 კილოიანი ძაღლის განავალი ყოფილიყოს. მაგრამ იცი რა, ის ჯერ კიდევ საქმეშია. გამარჯობა ბარნი, როს. ხარი როგორ გაქვს? როგორც ყოველთვის, მადლობ რომ მკითხე. კარგი. მოდი უცებ გცე. წადი შო. კარგად ხარ ბარნს, წადი შენი დედაც. ამის დედაც, ეს ნამდვილი დანაშაულის ადგილია, ძმაო. თავყმა გაერთიანებულთა შეჯიბრება დასრულებულია. მადლობას გიხდით მხარდაჭერისთვის. თუმცა განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავუხადო
დარტმაუსის მაღაზიას. შეგიძლიათ ნახოთ, მათ დიდი ფასდაკლებები აქვთ. წადი შენი დედაც. გააჯვი აქედან. კარგი. მეც მინდა ვიღაცას მადლობა გადავუხადო. თქვენ გამოსცირებულებო. ასე. ადრე ვფიქრობდი, რომ ჩემი დრო გავიდა. და შესაძლოა ყველასთვის გავიდეს დრო. მაგრამ როდესაც ამ ყინულზე გამოვდივარ და ვხედავ თუ როგორ მიჭერთ მხარს, ვგრძნობ, რომ ჩემი დრო ჯერ არ გასულა. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. როს. მე ჯეიმს დაფი ვარ. მე კი ჩად ბეილი ვარ. ეს კი გადაცემა სპორტდესკი. გულის ციხრმაში ყველანი ვარდისფერები. ღმერთო ჩემო. ჰელიფაქსი წლის დასაწყისშივე დამარცხდა და მე-12 ადგილას გადაინაცვლა. მათი მარცხის სეზონი კაპიტან დაგლატის ტრავმამ გამოიწვია. თუმცა მისი კარიერის დასასრული ანდერს კეინის აღმავლობის ერად გადაიქცა. შეძლებენ კი ჰაილენდერები ყველაფრის გამოსწორებას. ეს ჯგუფი გამარჯვებისთვის ვიყიდე. ეს ლოკაუტი ჩვენთვის საუკეთესო რამ უნდა ყოფილიყო, თუმცა ვმარცხდებით, ამიტომ ატლანტიკის საუკეთესო მოთამაშეები გვჭირდება. მოთამაშეები, რომლებიც გუნდის ფორმირებას მოახდენენ. ცვლილებები კი ანდერსით უნდა დავიწყოთ. მოიცადე. შენი შვილით? ის რეიდინგის ნამდვილი მხეცია. არაფერს ვიტყვი იმაზე, რომ სწორედ მან ჩაგვაგდო ამ მდგომარეობაში. მხეცია გესმის? და ასე ძალიან რა გიხარია. სწორედ მან გაანადგურა დაგის კარიერა. შიშობ. გლადის კარიერა დრომ გაანადგურა. თუმცა ამას ვეღარასდროს გავიგებთ. არ გეწყინოს ჰარიუმ კარგი, მაგრამ შენ და შენი შვილი ვოლტერი და ვეინი არ ხართ. ეს ყველაფერი უკან უნდა მოვიდოვოთ. ყველაფერი გამოსწორდება. უბრალოდ ტელეფონი ანდერზე უნდა დავდოთ. შენ კი ის კაპიტნად უნდა დანიშნო. გაკონტროლებით კი, მე გავაკონტროლებ მას. ჰარიუმ კარგი რა, კაპიტნად, მოდი განვიხილოთ. აბა დაფიქრდი, მოდი ჯერ პირველი, სანამ მესამეზე გადავალთ. რონი. ჩემ შვილ შენ გაწვრთნი. ჯგუფს მისი მიხედვით დააფორმირებ. მას კაპიტნად აქცევ. თუ რა დავიპოვი მას, ვინც ამას შენს მაგივრად გააკეთებს. კარგი. მიხარია საქმეში რომ ვარ. გამარჯობა. გმადლობ რომ მოხვედი. მადლობა რომ დაამპატიჟე. არაფრის. რას ფიქრობ? ვფიქრობ ყველაფრის ცენტრში შენ ხარ. ასეც უნდა იყოს, არა? ასეც უნდა იყოს. მაგარი ოთახია. გაზიანი სასმელი გინდა? იქნებ მზეს უმზირა გირჩევნია. მზეს უმზირა კარგი. მიდი, მიირთვი. დაჯექი. მზეს უმზირა გამარჯვებულს. შვილო. მაპატიე. ახლა ჯერაღდანი შენ გიჭირავს. დიახ, სერ. ახლა შენი დროა. ზურგზე რომ გვარი გაწერია. ეგ ჩვენს ოჯახს ეკუთვნის. ჩვენს ოჯახს. მართლა დედა ჩემმა მთხოვა რომ ქალაქში ჩვენი გვარი ვალუტასავითაა. ასეა. და არ მინდა რომ ყველაფერში ჩააჯვა. ამჯერად არა. ეს სეზონი ჩვენთვის ყველაფერია, მას მთელი სამყარო უყურებს. შეიძლება მთელი სამყარო არა. ალბათ კანადა და რამდენიმე შტატი. ადეკი. კაპიტნად გნიშნავ. იმედი არ გამიცრუო. დიახ, სერ. უნდა გაიმარჯვო. გავიმარჯვებ. და შარში არ გაეხვე. თერაპია დამეხმარა. ამის მოსმენა არ მინდა. და არ ვილაპარაკოთ. ამაზე დედა შენს ელაპარაკე. დიახ, სერ. სირობებზე დედა შენს ელაპარაკე. დიახ, სერ. და მეორედ აღარ ჩაისვარო. დაგისთვის, ევასგან.
თმები ლომის ფაფარივით აქვს. მოდით. ბიჭებო, ჩვენ სეზონის დასაწყისშივე ჩავისვარეთ. ასე რომ, მოთამაშე მოვიყვანე, რომელიც წინსვლაში დაგვეხმარება, ის ახლა ჩვენს ჯგუფში ითამაშებს. ჯონ პიერ ფინჩი. იაუ. გარდა ამისა ყავს პეტრე პეტრიდი შპეტროვი. რა ჯანდაბას აკეთებს? კამფეტებს არიგებს. კამფეტებს? შეიძლება სლოვაკური ტრადიცია. იმედი მაქვს. ღმერთო, და კიდევ ვანდერსკეინი. კარგი. სუპერ დუპერი. რადგან დაგი პენსიაზე გავიდა, ახალი კაპიტანი დაგჭირდება და ვერ წარმომიდგენია ვერავინ უკეთესი ვიდრე ხავიერ ლაფლეიმი ასისტენტად და ანდერსკეინი კაპიტნად. კარგი. ყინული არ ვარ გამიხედეთ. გონი ახალ კაპიტანს რამდენიმე სიტყვის თქმა უნდა თავისი ახალი გუნდისთვის. ყველაფერი რეგზიაშვილო. კი. მიდი. გამარჯვებაზე მნიშვნელოვანი არაფერია. აქ გამარჯვებისთვის მომიყვანეს. მამამ გასამარჯვებლად მომიყვანა აქ. ეს კი იმას ნიშნავს, რომ გავიმარჯვებთ. რომელიმე თქვენ გაზმზის უმზირა უყვარს, ბარნსი მზის უმზირა ყველაზე მაგარია დამიჯერეთ. წადი. ოჩახ. ასე არა, მამა? კი. თქვენ შორის ბევრი ვეტერანი და ბევრი ძველი მეგობარია. ბევრ თქვენგან სხვაგან არასდროს უთამაშია. შეიძლება ამით ამაყობ, თუმცა ეს გამოუცდელობის გარდა არაფერია. თუ მოიგებთ, შეჯამთ. თუ ვერა, მომჭამთ. ეს ნამდვილი ბიზნესია. თქვენი კარიერა კი ბედზე კიდია. სეზონის პირველ ნახევარში დამარცხდით. გამოსავალი იპოვნეთ. მოიფიქრეთ რა უნდა გააკეთოთ, თორემ საქმე ცუდად გექნებათ. ჯანდაბა. ამიერი დანაკაურობას მე განვაგებ. ჯანდაბა, რეალისტები იყავით. ითამაშეთ მეგობრებო, თქვენს გვერდით ვარ. მიდით, ჰოკეი ითამაშეთ. მთელი ძალები დახარჯეთ მოედანზე. ანდერს, ახალი ჯგუფი, ახალი ქალაქი, რას ეტყვით ამის შესახებ გულშემატკივრებს? აქ გასამარჯვებლად მოვედი. შეგიძლია დაადასტუროთ ჭორები თქვენს კაპიტნად არჩევასთან დაკავშირებით. ეს ახლა ჩემი გუნდია. ჩანთარად გინდა. შიგნით დოკუმენტები აწყვია, ძალიან ბევრი დოკუმენტი. სადაზღო ფესტივალზე მივდივარ. სად? უნდა გავიქცევა, მაგრად ვაგვიანებ. რა ჯანდაბაა? სალამი სერ. ღმერთო ჩემო. აქ რა ჯანდაბას აკეთებ? შენ სანახავად მოვედი. მარჯვენა ხელი ტრამვირებული მაქვს. ო, ვიცი. ძლიერი ტიპია ეს ანდერსკეინი.
და ჰოკეის ჩანთა რა თქინდა. მინდა ისევ ჰაილენდერი ვიყო. ღმერთო შვილო. მავარჯიშებ? რისთვის გავარჯიშო? მარცხენა ხელით ბრძოლა მასწავლე. ყინულზე უკეთ სრიალი მასწავლე. მე რა ჩემი ფეხები ვიცი სრიალზე დაკ. ხომ ხედავ რასაც ვაკეთებ. შეგვიძლია სხვა დროს ვივარჯიშოთ, ახლა თუ არ გწალია. აქვე რესტორანია, სადაც ჰოთ-დოგებს ყიდიან, იქნებ წავსულიყავით. ჰოთ-დოგები? სენდვიჩითაა, ოღონდ შიგნით სოსისი აქვს. ვიცი ჰოთ-დოგი რაც არის. პენის გავს. ღმერთო. კარგი. 20 წუთი. შედი ვარჯიში, ოღონდ მე პირდაპირ სახლში წახვალ. კარგი? გმადლობ, სერ. ამის დედაც ისევ ჩაიკეტა. ჩანდაბა. მოგიტყან დედა. მეტრომანი შიგნით დამრჩა. მეტრომანი მაინც გადმომიგდათ. რომელი საათია? 11 საათი და 37 წუთი. მოიცა? 11 საათი და 38. ახლა მოხვედი? სადაზღვეო კარნავალი დიდხანს გაგრძელდა. ის ხალხი ვნახე, ვინც უნდა დავაზღვიო. უსაფრთხო საქმეა. ნამდვილი საქმეა. რაღაც ნამდვილ საქმეს არ გავს. ჰოთ-დოგის სუნი აგდის. მადლობა. კარგი, შემოbrunდი. შემოbrunდი და მარცხენა გამოიყენე. ჰელიფაქს ჰაილენდერები სტილერსის წინააღმდეგ. ლაფლეიმი კუთხეში მეიმწყდიეს. ბოდიში ავიცილე. ბოდიში მეგობარო. გეყოფა ბოდიშების მოხდა თორემ მაგრად მოგხვდება. ახლა დიპერი უტევს მარცხნიდან. მოატყვა, დაარტყა და გოლ. სისულელია შაიბას პენისით აწავიღებდი. ჰემილტონი ჰელიფაქს 3 ქულით უსწრებს. აბერკოტი. ჰაილენდერების ახალ მოთამაშეს გოლი გააქვს. აი თამაშიც ამას ქვია. ეს ანდერს კეინი იყო. დამშვიდი დაგი. ეს გოლისათვის რამდენჯერ უნდა გითხრა? მხოლოდ მარცხენა გამოიყენე. მიდი ბიჭუნავ. აი ასე. სწორედ ამას ველოდი. ეს ანდერს კეინია. ისევ მას გააქვს. ანდერს კეინი. დავინსკი ერთი დარტყმი დააგდო. ღმერთო. და ისევ საჯარი მოყუთისკენ ინაცვლებს. შენი დედაც. აი ახლა კი მონქტონები იტანენ გოლს. ჯანდაბა. ამის დედაც. კეინის გამარჯვების გამო ჰაილენდერები პლეი-ოფში განაგრძობენ თამაშს. კარგად გივარჯიშია ბიჭუნავ. ჩვენ ურად სრიალებ. მაგრამ შენი მარცხენა მარჯვენა სავიწლიერი ვერაზროს გახდება. თუმცა თავყობას მაინც გავერთიანებ ხალხს. ისმინე დაკ, რაღაც უნდა გითხრა. ჩვენი შოუ გრძელდება. მომდევნო თავყობა გაერთიანებული მეტროს ცენტრში ტარდება. გინდა ისევ ჰაილენდერი იყო. აი შენი ბილეთიც. ეს შენი გამოსვლა ბიჭუნავ. ჰაირუმი ამ ყველაფერს ნახავს. შეგიძლია დაუმტკიცო რომ ისევ ჯანზე ხარ. აბა რა სიტყვი. როდესაც ყველა ჯგუფი გამარჯვების მეთოდებს ეძებს, ჰაილენდერები წაგებას განაგრძობენ. ბევრი ამას ანდერს კეინის ფიც ხასიათს აბრალებს, რომელიც გოლების რაოდენობით 31, ხოლო ჯარიმებში პირველ ადგილზეა. ბოლო 10 თამაშიდან 8 წავაგეთ, ჩვენ ჯარიმებს ვიღებთ, სხვა ჯგუფები კი იმარჯვებენ. ვცდილობ. გახსოვს რა გითხარი? ცდა საკმარისი არ არის, უნდა გაიმარჯვო. სახე გააძრე, გასაგებია. სახე უნდა გავაზრო, არის სერ. კარგია. გუნდს გაუძეხი.
შესვენება დასრულდა, ჩეთ. ნუ მეუბნები რა უნდა გავაკეთო, ჯეიმს. სპორტ დესკი. ჩვენ ვიცით, სადაც ვაკეთებთ. ჯეიმს. მერთო რა კარგია სახლიდან გასვლა. გიждები ამ რესტორანზე. მე და პატარა ახლა მაგრად გამოვსკდებით. და ასე შორს რატომ წამოვედით? დაგ, ხომ არ გინდა შეხვიდე და ბიჭებს მიესალმო? სიმართლე გითხრა უკვე ნაჭამიც ვარ და დალევაც მოვასწარი. ამიტომ ბარი კარგი ვარიანტია. ღვთის გულისთვის. მერთო თითქოს გუშინ იყო ის დრო, ბარმენი რომ ვიყავი, ჩემი შეყვარებული კი ჰოკეის მოთამაშე. ახლა კი ორსულად ვარ გათხოვილი ვარ კაცზე, რომელიც ამბობს, რომ ერთი გუნდი ვართ, თუმცა ყოველთვის პოულობს რაღაც მიზეზს, რომ გაიქცეს, დამემალოს და ჰოთ-დოგები ჭამოს. რა ჯანდაბა ხდება? ასეთები გავხდით? ო, პატარა, ასეთები გავხდით. არა, ჩემსა და დაგზე ვლაპარაკობ. უნდა მივაფსა. კარგი, თორემ ვეღარ ვითმენ. კიდევ ერთი ლუდი აიღე. აბა დაგი, რა ხდება ახალ სამსახურში? ო, სახალისოა. იქ ძალიან ბევრი დოკუმენტია. სამსახურში თერმოსი დამაქვს. აბა რომ არ გამიცივდეს. ხანდახან ჰამბურგერებიც მიმაქვს თერმოსით. ყველაფერს მე ვაკონტროლებ. თამაშ თუ ასე გავაგრძელებთ, მალე ჩვენს დავჭირდება ახალი სამსახური. ვფიქრობ, პენტეკოსტალის საზაფხულო ბანაკში დავბრუნდები ჩემი ბიძაშვილის შეყვარებულთან. მე კიდევ დედასთან გადასვლა მომიწევს. ცუდად არ გამიგო, დედა ძალიან მიყვარს, თუმცა ცუდი კალომი მალე იცლება. ბიძა ჩემის ფერმაში მუშაობა არ მინდა. მე კი სხვა არაფერი შემიძლია. ეს უბრალო კრიზისია, ბიჭებო. მალე ჩაივლის. მოდი დავლიოთ. ამ ქვეყანაში ყველანაირ სასმელს ფსლის გემო აქვს. ისეთ გემოსტოვებს თითქოს ყაზახებმა ჩამაჯვეს პირში. ოყენის გემო აქვს. დაბრუნებას გილოცავ, პატარავ. მადლობა. მნიშვნელოვანი ღამეა. ყველა გვიყურებს. ნუ ღელავ, ყველაფერი კარგად იქნება. ამაღამ ვისთან მომიწევს ჩხუბი. მოიცა, არ გითხრეს, ფორმატი შეიცვალა. რას ნიშნავს შეიცვალა? ქალბატონებო და ბატონებო, დაუყბა გაერთიანებულთა შეჯიბრის სიამაყით გაცნობებთ, რომ ამაღამ განსაკუთრებული ივენთი გელით. 10 მებრძოლი, 1 ყინულზე და 1 სამეფო ბრძოლა. დაიწყეთ. მზად ხარ? მზად ხარ? საშინელი იდეა. ჯანდაბა. ოღმერთო. ღმერთო გადმოგხედე. შენი დედაც კლად. აქ რა ჯანდაბას ვაკეთებთ? მე რა ვიცი, იდეაში პრეცედენტში მოვედი. სუპერ მარიოს გავხარ. სალამი ენდრიუ. უკვე ჩხუბობს კიდეც. მოდი აქ. რა იყო 15 წლის ხარ? როს. გონი საკმარისია გავშვი. მეც გამიშვი. მე მსაჯი ვარ. გამიშვი მეთქი. ერთი შენიც. დაგი, საღოლ ყლეო.
სალამი ბიჭუნო. გამარჯობა, სერ. კარგად ხარ? ხო. უკეთესადაც ყოფილ ვარ. იჩხუბეთ, ჯანდაბა. მოდი საქმეს მივხედოთ. დაგ. მოიცადე. წამოდი მეგობარო. გონია ჯობებს აქედან წავიდეთ. გიჯერ. მაგარი შოუ იყო არა? თუმცა ჰოკეის არ გავდა. მადლობა ბიჭუნო. ხარ რომ დამიჭირე. შენთან ვალში ვარ. გინდა ექიმი მოვიყვანო. რისთვის? თქვენი შერყვა გაქვსო რომ მითხრას? კიდევ ერთი დარტყმაც დაცუდათ რომ მექნება საქმე. ეს ფეხბურთი არ არის დაგი. უკვე 10 წელია ეგ სისულელეები მესმის. რაღაც ცუდად ჟღერს. მაგრად იბრძოლა მეგობარო. პატარა ანდერს ურჩევნია ფრთხილად იყოს. გაუძახი ბიჭებს. როგორ იქცევა ნამდვილი ლიდერი? რა ჯანდაბას აკეთებს ლიდერი? კარგი. აბა მომისმენეთ, კაპიტანი ლაპარაკობს. ტელეფონი დააგდე ლაპლეიმ. დააგდე მეთქი. კიდევ ერთხელ დაკარგავ შაიბას ნეიტრალურ ზონაზე და ისეთ გაკვეთილს გასწავლი, რომელიც არასდროს დაგავიწყდება, გესმის? რა თქვი? ეს შენს გეხება ყაზახო ნაგაბო. შენს უკრაინელო ბოზო. თქვენ გამოსირებულებო, კიდევ ერთხელ ითამაშებთ ასე და ორივეს დაგხოცავთ, შენს და შენს. შენს? უკვე ყელში ამოხვედით. შენი დედაც. ეი. ზრდილობიანად. რა? ზრდილობიანი იყავი. ამის დედაც. აი ამას ვამბობდი. ეს არის სპორტი. მოგენატრათ ნახმარი დაგგლადი. გონიათ მას არ კიდიხართ? მე კიდევ არ მკიდიხართ. ჩვენ ერთად გავიმარჯვებთ. აბა სამთულაზე ჰაილენდერებო. 1, 2, 3. ჰაილენდერები. მომყევით. ხედავთ მას ესმის და იღიმის. მას ესმის ჯანდაბა არ მინდა შენი კოწახურის კანფეტების სულ გამოსირდით? სულ გამოსირდნენ. Holy shit! ჰაილენდერები იგებენ ანდერს კეინის გოლის წყალობით. ანდერს კეინს გამარჯვება მთელი გულით უნდა. გუნდი თამაშია, კაპიტანი კი იცდის. კეინი ყინულის მოედანს მთელი გულის ხურით აკვირდება. ამ დროს კი ლაფლეიმი ნეიტრალურ ზონაში იმყოფება. შაიბა კეინს მიაქვს. ლაფლეიმი გახსნილია. ეს თვითმკვლელობაა. ლაფლეიმი ბალიკომ წააქცია. ჯანდაბა. ამის დედაც. ლაფლეიმი ყინულზე გდია და სისხლი მოსდის. კეინს და სტივენსონს კი გოლი გააქვთ. ენდრიუ კეინი შეუდარებელია. რას აკეთებთ? მოთამაშეებმა კეინი გამოიწვიეს. აგდებს ერთს. აგდებს მეორეს. აგდებს მესამეს. კეინმა ყველას სცემა. შენი შვილი დისკვალიფიცირებულია რა? ის გუნდს ანადგურებს. რა? კარგად გაიგე რას ვთქვი იდიოტო. დამშვიდი რონ. აი რომ შენც იგივე ჰოკეის თამაშს უყურე რასაც მე. დაინახე რა ხდებოდა. ყველაფერი დავინახე თამაში ისე არ წავიდა როგორც გვინდოდა. გასახდელში ნამდვილი არეულობაა. იქაურობა უნდა დაალაგდეს. საშინელი პირობებია. გუნდი ვიღაცამ უნდა გააერთიანოს და დრო დაამტკიცოს რომ თავში ავარდნილი იდიოტი არ არის. მოიცადე ახლა მე ვარ დამნაშავე თამაშის გარტყმაში რომ არავინ არ არის. ანდერს. დაგზე რას ფიქრობ? დაგი რა დაგი? იქნებ მასში შევწდი. გუშინ შოუზე ვნახე. კარგად გამოიყურებოდა. რა, მართლა? ჰა. ვეგონა რომ წავიდა. იმიტომ რომ თავყობა გაუერთიანე. კარგი. იქნებ ვარჯიშებზე დავაბრუნოთ, შანსი მივცეთ და ვნახოთ რა გამოვა. ვნახეთ გუნდს როგორ აერთიანებდა.
არ გაინტერესებთ რა რეაქცია ექნებათ ბიჭებს გასახდელში რომ ნახავენ დაკს? ხო და გავარკვიოთ. ამის დედაც. შენი დედაც, რადგან ჩვენ ამას გავაკეთებთ. ღმერთო ჩემო, ეს ხომ დაგია? ღმერთო, სტივი, პირდაპირ სანაგვეში ჩავარდი. კარგად ვარ. დაბრუნებას გილოცავ, დაგი. დაბრუნებას გილოცავ. მადლობა, მეგობარო. კარგი ბიჭებო. დღეს დიდი დღეა. პირველ რიგში იმიტომ რომ დაგი დაგვიბრუნდა. მოდი გავარკვიოთ ისევ შეუძლია თუ არა თამაში. წარმატებები ძმაო. მადლობ ბიჭებო. ძალიან მიხარია კიდევ ერთი შანსი რომ მომეცით და დამაბრუნეთ. კარგია. გარდა ამისა მინდა გაცნობოთ ვარჯიშის ყველაზე საინტერესო ნაწილი იწყება. აბა თქვენ იცით თვითმკვლელებო. წავედით. დაბრუნებას გილოცავ. რკინის კაცო. ბოდიში ნაგვისუნი ამდის. აბა დროებით. მიხარია შენი ნახვა ძმაო. მაგარი კაცი ხარ. სახლში არ ხარ. ეს შენი ადგილი არ არის, იდიოტო. არ უნდა დაბრუნებულიყავი, დაგ. არ უნდა დაბრუნებულიყავი. მათ ჩემი კაპიტნის წოდება მოგცეს. მგონი თავად გადმომეცი ეს წოდება. კაპიტნები ასე არ იქცევიან. და არც კარიერის განადგურებას ცდილობენ. შენი თავი მართლა ჰოკეის მოთამაშე გგონია, არა? ხედავ დაგ. იმას ვაკეთებ, რაც გუნდს სჭირდება. გარეთ შევხვდებით, მეგობარო. კარგად გამოიყურები. კარგი მეგობრებო. ზოგიერთ თქვენგანს რაღაცეები აქვს დასახვეწი, თუმცა ამ ყველაფერს გამოვასწორებთ, კარგი? ჩვენ ნამდვილი ჰოკეი უნდა ვითამაშოთ. სუფთად და წესების დაცვით დაიმახსოვრეთ, მეგობრებო, ჩვენ ერთი გუნდი ვართ. კარგი? ღმერთო. ყურადღებას ნუ მომაქცევთ. არც ვაპირებდით. წავედით, ბიჭებო. წავედით, ბიჭებო. ფეხები ამოძრავეთ. მიდით. მიდით. იმოძრავე. თავი მაღლა, მიდი. წადი შენი. გაინძერი. ხოჩახ დაგი. ჩაიჯვი. ისევ კარგად გამოსდის თამაში. ამის დედაც. ხოჩახ დაგი. ჯანდაბა. მომდევნო გოლი ბოლოა. ბოლო გოლი? ეს რა ჰოკეია თუ ქუჩის ფეხბურთი 10-მდე. მიდით. გაინძერი. მიდი. ანდერს ჯანდაბა, ითამაშე. თამაშის შემდეგ დედიკო ცხელ შოკოლადს მოგიმზადებთ. წაგებული ნარინჯის ფერბურთებს მიიღებს კანადური კომპანიისგან. ის რომ მომდევნო გოლი ბოლოა, თლათ ჰოკეის წესებივით არა, მაგრამ ასე ვითამაშებთ. მოდი, არ გინდა მეჩხუბო. მოდი დაგი, მეორე რაუნდი. შაიბა იღეთ და ითამაშეთ. მოდი დაგი, მოდი. დაგი, აქეთ. ჯანდაბა. არის. კარგია, მომდევნო გოლი ბოლო იყო, არა? ხოჩახ დაგი. ჯანდაბა. ღმერთო. ჰაერუმ. როგორი მარშმელოუ მოგწონს? წადი შენი. ბიჭებო აქეთ. კარგად ითამაშეთ, გულით. სწორედ ესაა საჭირო გამარჯვებისთვის. ბიჭებო, დღეს პირველები თქვენ გამოხვალთ. ელჩის სისულელეები არ გინდა, ყველაფერი სერიოზულადაა.
რა თქმა უნდა, მწვრთნელო ეს ნამდვილი ჰოკეია. კარგი. დაგი. დაბრუნებას გილოცავ შვილო. მოდით ბიჭებო. მოეწყოთ. დაგ, სად იყავი? ჩვენი სახელი უკვე ამოიკითხეს. ბოდი შეება. დავისვენებ და ყველაფერს აგიხსნი. შეხედე, ტრიცერატოპი, ვგიჟდები ამ დინოზავრზე. გახსოვს რომ გითხარი სამსახურში სახალისოა და ბევრი დოკუმენტებია თქო. ეს მხოლოდ ნახევრად იყო სიმართლე, იქ სახალისო არაფერია. თითქოს სადაზღვეოს ხოჭომ ჩემში კვერცხები დადო. კარგი. და ვინ გითხრა რომ ვალდებული ხარ სადაზღვეოში იმუშავო? ასეთი რამ არასდროს მithქვამს. ის სავიზიტო ბარათიც მხოლოდ იმიტომ გავაკეთე რომ გამეხარებინე. ჰაილენდერებს ვჭირდები. მაგრამ ყველაფერი ერთად უნდა გავაკეთოთ. როგორც ერთმა გუნდმა. არც ერთმა ჩვენგანმა არ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება დამოუკიდებლად. რომ შედეგები ორივეზე მოახდენს გავლენას. შეხედე ვინ შევქმენით. პატარა ლამას სოკოს გავს. რა მაგარია. ყველაფერი სხვანაირად იყო, როდესაც ვუყურებდი თუ როგორ სცემდი ხალხს. თუმცა როდესაც გაგიცანი შემიყვარდი და ყველაფერი ნათელი გახდა. შესაძლოა სწორედ ამანაც მიმიზიდა შენში. მაგრამ როცა შემიყვარდი, შემეშინდა. ახლა ჩემი ქმარი ხარ და ჩვენ ყველაფერი სერიოზულად გვაქვს დაგ. ვიცი, მიყვარ ხარ და თუ კი რამე მართლა გულით გინდა, ხარს დაგიჭერ. თუმცა არ მინდა შენი ყოველი ყინულზე გასვლისას მეშინოდეს და ვნერვიულობდე. თუ კი გინდა, რომ ისევ ჰაილენდერი იყო, არ არის პრობლემა. ხარს დაგიჭერ. თუმცა რაღაცას უნდა დამპირდე. შენთვის ნებისმიერ რამეს გავაკეთებება. არ იჩხუბო. რა? ვნახე როგორ იბრძვი, როგორ იღებ შაიბებს და როგორ გირტყავენ სახეში. ცდილობ გაგიგო, თუმცა შენც უნდა დამეხმარო და არ იჩხუბო. შენ ამაზე მაღლად გახარ. კარგი. მადლობ დაგ. მადლობა ევა. კარგი რა, ახლა ვერ მიმატოვებ. და ჩვენი თავგადასავლები? გახსოვს რომ მეგონა საათი გქონდა. ასე უბრალოდ დაივიწყებ ამ ყველაფერს. ბოდიში ბობ ფორბს. მაგრამ დოკუმენტების არაფერი გამეგება. შენ რა გონია მე გამეგება რამე? მომცემენ დოკუმენტს, ჭკვიანური სახით დავხედავ და სხვა ტიპს გადავცემ. ასე მუშაობს სადაზღვეო. ეშმაკმაც დალახროს. წუხვა რომ მიდიხარ. თუ კი ოდეს მე გადაიფიქრებ, იცოდი აქ შენთვის ყოველთვის იქნება ადგილი. ხომ არ გადაიფიქრე? არ გადაუფიქრები. ჯანდაბა. ყოველთვის ისინი მიდიან, ვინც ყველაზე მეტად გიყვარს. ამის. ღმერთო. ევა, მე შენ გიყურებ. ჰეი, ხელი როგორ გაქვს? მადლობა, კარგად, შენ? მისმინე, ყველა ღელავს ეს ჩვენი პირველი თამაშია, ყველაფერი რიგზეა? კი. ბელჩი. გვიხარია ისევ რომ თამაშობ. ამიტომ საჩუქარი მოგიტანეთ. სენდვიჩი. ნახე, შენი სახეც მივახატეთ. სმაილი? ო. ღიარული კარიკატურა.
ჯანდაბა, ასისტენტი ამის დედაც. მაგარია სწორედ ეს მჭირდებოდა. თქვენ ორნით გახართ აქ, გიგანტური სირებით, ზუთხივით რომ გაგიჭიმავთ. ღმერთო, იცი ყოველთვის მეგონა რომ მოხვიდოდით, დამცინებდით, რაღაც სირობას იტყოდით დედაჩემზე. მაგრამ არა. არა. ახლა დედაშენს დიდ პატივს ვცემთ. ის ძალიან პროგრესულია. ო, ამაზე მუშაობს. დიდი კრემიანი ნამცხვარი, მარგალიტის ხელსაბამით. და ორმაგი გაფართოებით. ორმაგი გაფართოებით. ტრაქში არა, მხოლოდ ვაგინაში. ორი პენისი ერთ ხვრელში. ორი მოკოცნავე მატლი დედაშენის სიღრმეში. შიგ ხომ არ გაქვთ? მატლებიო? გააჯვით აქედან. არასწორად გაიგე. ჩვენ ძმები ვართ და დედაშენს კარგად ვასიამოვნებთ. მე კიდევ იდიოტმა ერთი წამი დავიჯერე რომ თქვენაერი ყლერუსებისგან კაცი ჩამოყალიბდა. საუკეთესო შურისძიება კარგად ცხოვრებაა. თქვენს დონემდე არასდროს დავეცემი. მაიონეზის მაგივრად სპერმაა. რა? სპერმა. ანუ ეაკულანტი. დაგლატი ისევ ჰაილენდერია. სეზონის მეოთხე დღე დარჩა ჰაილენდ რაინიკის სიტუაციის შეცვლას იმ კაცის დაბრუნებით აპირებს, რომელიც მხოლოდ მუშტებით თამაშობს. არა? თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ ეს დაგის პირველი თამაშია მის მერე, რაც მისმა დისკვალიფიცირებულმა თანაგუნდელმა თამაშიდან გამოთიშა, საინტერესოა რა ხდება გასახდელში. ამაზე უფრო საინტერესო კი ისაა, თუ რა ხდება კეინის ოჯახში. ეს მისი ოჯახისთვის ნამდვილი კრახია. უბრალოდ რაც მანდ გიწერია ის წაიკითხე. არა. იმას ვამბობ, რაც მინდა ჯეიმს, რადგან ფეხებს შორის კვერცხები მაქვს და არა ფისუნია. კიდევ რამდენი ხანი უნდა ავიტანო ეს? იმდენი რამდენიც საჭირო იქნება. სპორტ დესკი, იმდენი რამდენიც საჭიროა. სპორტ დექსი. ამის დედაც. კარგი, ამის დედაც. მუცელში მოგარტყი. ეს ყურში. მოიცა არა? თქვენ წინაშია დიცირა დაგი. სეზონის მხოლოდ 20 თამაში დარჩა. რამდენი? თუმცა ჰაილენდერები ისევ საფრთხის ქვეშ არიან. მათ შეიძლება პლეი-ოფამდე ვერც კი მიაღწიონ. შემროკები ჰაილენდერების წინააღმდეგ. შემროკები თავიანთ ზონას გადადიან. გადასცემს პას მარცხენა ფრთაზე. თუმცა დაგლატი დაბრუნდა. მისი გვერდისავლა ძალიან რთულია. მაგრამ მაინც შემროკები კარგად თამაშობენ. რაფლეიმი მოედანზე გასასვლელად ემზადება. ანდრეს კეინი დღეს ვერ თამაშობს დისკვალიფიკაციის გამო. 5 წამი დარჩა შეტევის დასრულებამდე. ჰელიფაქსი კი როგორღაც ახერხებს და ანგარის ფრედ 0-0 ინარჩუნებს. რაფლეიმი ყინულზე გამოდის. თამაში გამწვავდა. კარლსონი უკან იყურება და შაიბა ლურჯ ხაზზე გადადის. ახლა კი კარლსონი ემზადება, ურტყავს. ღმერთო, ამას შეხედეთ. ხავიერ ლაფლეიმმა შაიბა დაბლოკა. სტივენსონი წინ მიიწევს. რა იყო? ერი პატარო. რა იყო? როგორ დავიღალე? მივხედავ. რა ჯანდაბას აკეთებ? როგორ შანს გლაც მოსწყურდა. ბოდიში მეგობარო ძალიან მწყუროდა. და ის სტივენსონი კუთხიდან გამოდის და გოლი გააქვს. მან დალია. შუა თამაშისას ჩემი ბოთლი აიღო და წყალი დამილია. როგორც შანს არ არსებობს წესი, რომელიც მოწინააღმდეგის მათარიდან წყლის დალევას ხრწალავს, თუმცა დღევანდელი თამაშის შემდეგ მსგავსი წესით შემოიღო. მაგარი გოლი იყო ძმაო. მაგრად გაბრაზდა. ჰაილენდერები იგებენ, ეს კი მწყურვალე კაცის დამსახურებაა, რომელსაც დაგიქვია. ოჩახ ბიჭუნა. ოჩახ. ბიჭებო, თქვენში ნაპერწკალი დავინახე. მოდი ეს ნაპერწკალი რიდინგს წავუღოთ და გადავწვათ ეგნა ბიჭვრები. სერ? დიახ. ბოლოჯერ გთხოვთ, ხმადებლა ილაპარაკეთ. კარგი? უბრალოდ? მე შეგიძლიათ ეს გამომართოთ? არა. ჩვენ პირველ კლასში არ ვიმყოფებით. კარგი, ხო. ეს ჩემს მოვალეობაში არ შედის. გთხოვთ დაბრძანდეთ. და თქვენი დიდი მადლობელი ვიქნებით თუ ცოტა ხნით აღარ ადგებით. რა თქმა უნდა. ჯანდაბა, რა გულისამრევია. ეი, ბელჩი, მოდი შეხედე, აქაური ტუალეტი დედაშენს გავს. თუმცა არა, ტუალეტი უკეთესია. ღმერთო ბიჭებო, გააჩვით აქედან. ამას რსენია. ჯერ არ დამისრულებია.
არა. დგომის უფლებას არ მაძლევენ. ყინულზე უნდა გავიდეთ და ვაჩვენოთ იმ ნაბიჯურებს, რას ნიშნავს ნამდვილი ჰოკეი. რა გითხარით? ჩრდილოეთის საზღვარზე. აილენდერები. ასე ხალხს აწუხებთ. ჰაილენდერები. ღმერთო, შარდისუნია. ჰაილენდერები. სკოლა არ გააცდინო. ჰაილენდერები. 3 წუთი დარჩა მესამე მეოთხედის დასრულებამდე. ჰაილენდერს კი თამაშიდან გამოთიშვის საფრთხეელის. სწორედ ასე წააგეს ულბდოგებთან 3-2. ნახოთ რა იქნება ფლეი-ოფში. ანდერს კეინი წინ მიიწევს. მერფი სცდება და გოლი გააქვს. ანგარიშია ფრე 3-3. დიდებული გოლი ანდერს კეინის შესრულებით. ყველანაირად ცდილობენ ჩვენის გატეხვას, ისე უნდა ითამაშოთ როგორც წინა მატჩში. სტისი, მას მიბაძე. დაგი, გუნდის წევრები იმისგან უნდა დაიცვა. მიდი, აბა შენიცი. ხედავ იმ დიდ ტიპს. მიდი, საქმეს მიხედე. არ დაიწყო ის რის დასრულებასაც ვერ შეძლებ. წვრთნელმა რონი ჰორტენსმა დაგლაც რამდენიმე სიტყვა უთხრა. უცნაურია ის ფაქტი, რომ დაბრუნების შემდეგ დაგს არ უჩხუბია. ახლა კი ტოტანის პირისპირ წავიდა. ნუ მეჯახები. მაო ტოტანი. რამ ხელა ხარ? ჯანდაბა. პასი უკან. ულფტოგების ზონაში. შაიბა ყინულის ცენტრშია. ლაფრეიმი პასის გაკეთებას ცდილობს. და სტივენსონს გადასცა. სტივენსონი წინ მიიწევს. შაიბა ტოტანს უახლოვდება. მიდით. გლატი ტოტანისკენ მიიწევს. აცდა. ჯანდაბა. როგორც შანს მას მარჯვენა ხელის ტკივა. რიდინგ ულფტოგები მეორე მხრიდან უტევენ. გოლის გატანის დიდი შანსი აქვთ. შაიბა ლურჯ ზოლს კვეთს. და გოლ. ჯანდაბა. რიდინგი იგებს. ჯანდაბა. სეზონის მხოლოდ 10 თამაში დარჩა. ვითომ შეძლებენ ჰაილენდერები გამარჯვების მოპოვებას. ოჩახ დაგი. მიდი დაგ. მას მენაც კი არ მინდა. წავედით. რაკი განძრიეთ. თამაშს უყურე? ხომ თქვი რომ გეშინოდა ჩემი თამაშის ყურების? შეგეშინდა? არ მომწონს როცა ვხედავ რაღაც როგორ გტკივა. ასე რომ ხო, წოდეთი. მერთო, კარგად ხარ? კი. იქნებ მომდევნო თამაშს აღარ უყურო. კარგი. მესამე მეოთხედის დასრულებამდე ცოტა გადარჩა. ჰაილენდერები ფლეი-ოფში მოსახვედრად იბრძვიან. ლაფრეიმმა დიდებული ბლოკი გააკეთა. დიდებული ბლოკი იყო. ვოლტერსი ლაფრეიმისკენ მიდის და პირდაპირ ყბაში ურტყამს. ხილად. თუმცა ლაფრეიმი დგება. როგორ შანს კარგადაა. თქვენი დედაც. ვოლტერსი საჯარი მოყუთისკენ მიდის. მიდი პედ. და ეს არ მოსწონს. როგორ ხარ? კარგად, მადლობა. კარგი ბიჭებო, მთელი ძალა უნდა გამოვიყენოთ და ამ ნაბიჯურებს ვანახოთ, რომ ჩვენ უკეთესები ვართ. უკან არ დაიხიოთ და როდესაც ეს იდიოტი საჯარი მოკაბინიდან გამოვა, მასაც ვასწავლოთ ჭკუა, გასაგებია? დიახ, ზერ, ყველაფერს გავაკეთებ, ჭკუას ვასწავლი მათ. ვერ ასწავლი, წეული მარჯვენა ხელი არ გივარგა. ყველაფერი რიგზეა, შევძლებ. ვერ შეძლებ, ხელს ძლივს ამოძრავებ. ჯანდაბა, ბიჭებო, რა გჭირთ? ჯერ არა. ანდერს კეინი პირდაპირ საჯარი მოყუთთან მიდის. ჭხუბი გინდა? მოდი. ნებისმიერ დროს გწევ. როგორც კი გამოხვალ ტბილებს ყურებიდან გადმოგაყრებინა. დაანძრეული გაქვს.
თავს გაგიხეთქავ და შენი ტვინისგან დელიკატესს მოვამზადებ. ჰაილენდერების კიდევ ერთი მოთამაშე მიდის საჯარი მოყუთთან. ეს დაგლატია. გლად არა, გლად დაბრუნდი. ჰორტენსის თხოვს უკან დაბრუნდეს. მე მგონი გვეღირსება იმის ნახვა თუ როგორ აგდებს ძირს დაგიხელთათ მანებს. როცა გინდა, შენც? აქ რა ჯანდაბას აკეთებ? ახლა ჩემი ჯერია. გლატიც და კეინიც საჯარი მოყუთთან დგანან. რას აკეთებ მეთქი აქ დაახვი აქედან. ორივე სცემაში გაგხეთქავთ. ჯანდაბა. კარები გაიღო და დაგი კეინს ეცემა. ეს რა არის? ეს რა ჯანდაბაა? რა იყო პიდარასტები ხართ? ჩხუბის განწყობა გამიფუჭდა. დაგი რა ჯანდაბას აკეთებ? მომშორდი. ცდილობ ეს არც მე არ მინდა. ჩვენ ერთ გუნდში ვარ ძმო. ეს რა სირობაა ძმებო? რა საზიზღრობაა? ასე. ჯანდაბა. მინდა გულშემატკივრებს შევახსენოთ, უკვე ამის სურვილი ჯერ კიდევ გაქვთ. ამაღამ ჰაილენდერის წევრებთან შეხვედრა პირადად შეგიძლიათ ფან-კლუბის პაბში. ანდერს, შენ ნაბიჯვარო. ვერ გიტანთ. ანდერს ნამდვილი მძღნერი ხარ. ვიცი. რა ჯანდაბა გჭირს? ეს თავადაც ვიცი. თავპერს გავუერთიანებ ამ სერს. დამშვიდდი. შენ თვითონ დამშვიდდი. ვერ გადამირჩება. დამშვიდი ძმაო, ღელები მომაშორე. ეი, ანდერს. დაგერხა. მე მიყურე შენ ნაბიჯვარო. მე აქ ანდერს, აქ ვდგავარ, პირდაპირ შენს წინ, შენი დედაც. ნერვები მოტოკეთ. დაგ, უკან გაიწიე. დაგ, საკმარისია. ყველაფერი რიგზეა. დამშვიდი ძმაო. ანდერს, საკმარისია. მოდი დაგ. ღმერთო. ანდერს, მორჩა. გააჯვი. აქ აღარ დაგინახო. მივიღეთ ინფორმაცია, რომ ბარში ჰაილენდერების წევრებს შორის ჩხუბი მოხდა. როგორც ჩანს, შიდა დაპირისპირებას აქვს ადგილი. რაც ჯგუფისთვის კარგად არ დასრულდება. ძალადობას ადგილი ჰქონდა ასევე კლუბ თავყმა გაერთიანებულშიც, რომელიც ჰაილენდერების სახლში, ჰელიფაქსის მეტროს ცენტრში ჩატარდა. ჰაილენდერებმა დარჩენილი ორი თამაშიდან ორივე უნდა მოიგონ. კეინი და გლატი დისკვალიფიცირებულები არიან. ნეტავ გუნდის ხელმძღვანელს ახლა რა კოზირი უჭირავს ხელში. პირობა გატეხე. შემეშინდა. მსგავსი რამ აქამდე არ მიგრძნია. მას ჩემი კაპიტნის სამკლაური აქვს. მე კაიფები? მხოლოდ დამით იმართლებ თავს. მეც ხომ მივატოვე საყვარელი საქმე. ეს სულ სხვა რამაა. შენ გუნდი არ გყავდა. შეიძლება მართალი ხარ, შეიძლება არ მყოლია. ისევ შემიძლია ბრძოლა. ფიქრობ სწორედ ამაშია პრობლემა. ევა, ამ ყველაფერში კი ყველაზე უარესი ის არის, რომ დიასახლისად მაგციე. შენი აზრით, მინდა ყოველთვის ასე რომ ვნერვიულობდე შენზე? მინდა რომ დამტრეული გნახო? არა. მე ასეთი არ ვარ. ევა, გთხოვ, სად მიდიხარ? არსად მივდივარ. ამ სუპს შევჭამ. ვიცი, უბრალოდ ცოტა რომ ჭირდება დაგ. მამა, ძალიან ვწუხვარ. ოდიშე, ჩავისვარე. ჯანდაბა. გამარჯობა მინდა. შენი კონტრაქტი დასრულებულია. მოიცა რა? ამაღამაც საათზე მიფრინავ. არა. რა? გაიწიე. გინდა რომ დამარტყა?
ნამდვილი ლაჩარი ხარ. ვერ მივხვდი. დაგზე იმიტომ ბრაზობ, რომ ჰოკეისტია. და ჰოკეის თამაში უნდა? შეიძლება ჰოკეისტია, მაგრამ მოედანზე კრივისთვის შედის. შენ კიდევ ვის მხარეს ხარ? ორივე შევთანხმდით და ორივემ დავთმეთ რაღაცები. სწორედ ამაშია გაზრდის არსი. მეც მქონდა საყვარელი საქმიანობა. ჭიქაში სასმელის დასხმა? მისმინე, ვიცი რომ რაღაცების დათმობა გიწევს. შენს მუცელში ხომ ბავშვი იზრდება? მესმის. უბრალოდ ვთვლი რომ დაგის გუნდი ჰოკეიზე ბევრად მეტია. უბრალო გუნდზე უფრო მეტიც კი. ჰაილენდერების მთავარი მენეჯერი ჰაირუმ კეინი გვაცნობებს, რომ კონტრაქტი ანდერს კეინთან გაუქმებულია. და ეს ყველასთვის გაკვეთილი იყოს, მამა ყოველთვის გულს გადგენს. შემდეგ ტრაკიდან გამოგიღებს მას და ისევ მკერჩი ჩაგიდებს. ჯერ კიდევ არ არის ცნობილი ჰაირუმ კეინის გეგმა ანდერსის ჩანაცვლების შესახებ. მათ ორი მომდევნო თამაში აუცილებლად უნდა მოიგონ. ერთი ლოვენ კინგსთან, მეორე კი ანდერსის ძველ გუნდ რიდინგ ვულფთან. სტივი, ლექს, ჯინო, ხომ იცით რაც უნდა ქნათ? დრო გაწელეთ და მაქსიმალურად დაღალეთ. მთელი ძალა უნდა გამოაცალოთ. ამაღამ მთელი ძალებით უნდა ვითამაშოთ, ბიჭებო. ასე არა? ეი, მშიშრებო. ჰოკეის თამაში აპირებ თუ არა? ყველაფერი დავკარგე, პეტ. რა თქმა უნდა, მომწონს შენთან ერთად სასტუმროში ცხოვრება, მაგრამ მაინც სახში მინდა. მესმის. ეს რიცი სასტუმრო არ არის, მაგრამ სანამ შერილინი ფლობს, მას უფასო საწოლი აქ ყოველთვის მაქვს. როგორ შეუთანხმდი? როცა მოუნდება ვჟიმავ. შენს ბიძაშვილ შერილინს? არა მგონია ერთადერთი ვიყო, ვინც მას ჟიმავს. თუმცა არც ისაა ჩემთვის ერთადერთი. ევა? გისმენ? გამარჯობა, დაგ. ევა, გისმენ? მე ვარ დაგ. დაგ, სათხარ. ბოდიში პირობა დავარღვიე. ასე არ უნდა მოგქცეულიყავი, ჩვენ ხომ ერთი გუნდი ვართ. ისე ძალიან მიყვარხარ. მალე ოჯახი გვეყოლება, გეფიცები რომ დაგ, წყალი დავღვარე. არი ნერვიულო, რომ წამოვალ წამოვიღებ. არა, ჩემი სხეულის წყალი. ბავშვი იბადება. რა? მერი მაღაზიაში წავიდა. მე კიდევ მარტო ვარ აქ. არა, მარტო არ ხარ. უკვე გზაში ვარ, ისევე როგორც ჩვენი ბავშვი. კარგი. ამის დედაც ეს მართლა ხდება? გზას უყურე. ბოდიში, ება, მაგრამ მაინც უნდა გითხრა, ბავშვის დაბადებისას მშვენიერი დედა ნატირების სანახავი იქნები. ძალიან მწუხარ, ამ ერიდან ყველაფერს ერთი გუნდივით გავაკეთებთ. ეს ხომ ბუნებრივი აქტის სილამაზეა, როდესაც საშო ფართოვდება და იქიდან ბავშვი გამოდის. სოფლიოში საუკეთესო ქმარი და მამა ვიქნები. ჩემთვის არ არსებობს მშობიარე ქალზე უფრო დიდი სილამაზე. ბიჭებო, მართალს ამბობ, კი, ეგრეა. მაგრამ იქნებ ცოტა ხნით გაჩუმებულიყავით. რა თქმა უნდა, როგორც გინდა. ფუშენი, რას აკეთებ შესირო? ამ ჩინელებს მართვის მოწმობაც რატო აძლევენ? და სტივენსონი ეცემა. ღმერთო. მიდი, თողონს ჯარიმა არ აიკიდოთ. მიდი, სტივეს, კარგია. ლაფლეი, მიდი. პოზიციებს დააკვირდით. დაჯექი და ტრაკი დაასვენე. მიდით, ბიჭებო, სად ჯანდაბაშია? ჰორტენსი ისევ გასახდელისკენ იყურება. ისუნთქე. კარგი? ნელა და ღრმად ისუნთქე. ისუნთქე. რაფლემ შაიბა კუთხისკენ მიაქვს. მისკენ ოუენი მიიწევს. და ლაფლეი მიეცემა.
ოუენი იღებს დარტყმას. როს რეასგან? კარგი დარტყმა იყო, არა? სჯობს გვიან ვიდრე არასდროს. როს რეა დაბრუნდა. მიდი, კიდევ გაიჭინთეება. მიდი, ის ჰაილენდერების გუნდში გაწევრიანდა. იცი შონ, სრდილობიან იქნებოდა ჯერ რომ გეკითხა. რაღაც შეშინებული ჩანხარ, იქნება ამ საქმეს უნდა შეეშვა მოხუცო. წადი შენი. მიდი ევა. ასე, მიდი ევა. როს რეა მარჯვნიდან ურტყავს. გონი მორჩა, მოხუციო არა? ის ძალიან ლამაზად დაგვიბრუნდა. ეი. ჩვენს დაგიშვილი შეეძინა. რა მაგარია. ოჩაღ მეგობარო. გილოცავ. ისე თუ დატოვებას არაფერად მითხარი. რატო არ უნდა ვაპირებდე? რა ვიცი. შიგა აქვს ამას. ყველაფერი რიგზეა მეგობარო. რა თქმა უნდა. კეთილი იყოს შენი შემოსვლა ჰაილენდერებში. როგორ შანს ოკეისთვის ვარ დაბადებული? აბა შენიცი ბიჭუნავ. სირეი პეთკებს ბავშვი კეთდება და მამაც იბადება. მიყვარხარ. რამდენი კოცნაა? შენი შვილი ძალიან მეყვარება. დიდი მადლობა. მადლობელი ვარ. რომ იცოდე კარგი ძიძა ვარ, ასე რომ თუ რამეა, გაიჰო. მას შემდეგ რაც ერთმანეთს შევხვდით, შენ ყოველთვის ზურგს მიმაგრებდი. და მინდა იცოდე რომ მეც ყოველთვის გაგიმაგრებ ზურგს. ბავშვისთვის საჩუქარი მაქვს. ჰო. ოფიციალურია. მიყვარხარ მეგობარო. აბა შენიცი დაგი. Taješi ima problem sa petom. Ne sa paca fobije, nazad rabije. დაპ. მადლობა. ოღონდ წარმოდგენა არ მაქვს ვინ ხარ. მიყვარხარ ება. მეც მიყვარხარ დაგ. ჯანდაბა. მაგარ კაიფში ვარ. ძალიან მაგარ კაიფში. პოსკრიპტუმ. ბავშვის ვაგინიდან გამოგდება ძალიან ძნელია. ვიცი. მაგრამ შენ გვერდით მყავდი. როცა დამჭირდით, ჩემ გვერდით იყავი. ეს ერთი და იგივეა დაგ. ის, რამაც აქ მოგიყვანა. და ის, რატომაც უნდა იყო აქ. შენ მათაც სჭირდები. ჰაილენდერს შენ სჭირდები. დაგ. მათთან უნდა წახვიდე. დაი, სეზონის ბოლო თამაშიც. ჰაილენდერს კიდევ ერთი მოგება სჭირდება მიუხედავად ლოუერსებთან 2-1 გამარჯვებისა. და მაღამ. თელი სეზონის ბედი ამ თამაშით გადაწყდება. გარდა ამისა მინდა გაცნობოთ, რომ კეინი ჰელიფაქსიდან ისევ ვულფდოგში გადავიდა. რას ეტყოდი ძველ თანაგუნდელებს? ტრაკებს გაუფრთხილდით. კეინი იქ იქნება. ერთი კეინისიც. შენ მხარი გაქვს დაზიანებული. ერთი ძლიერი დარტყმულიც რომ მოხდეს. შენი კარიერა სამუდამოდ დასრულდება. ჩემი გუნდი უნდა დავიცვა. დღეს მნიშვნელოვანი თამაშია.
ხავიერ. შენ ყოველთვის ჯგუფისთვის საჭირო მოთამაშე იყავი. ბევრი იმუშავე. სისხლიც დაღვარე. მე კი კეინის სამოს ეს მოვაზრე. ახლა კაპიტანი შენ ხარ. შენ ეს დაიმსახურე. მოდი. მე გავაცნობიერე განსხვავება წამიერ მომენტსა და კარიერულ განვითარებაში. ეს ევოლუციაა. დროთა განმავლობაში ნელდები, ბერდები. სხეული აღარ გემორჩილება. ასე რომ განვითარებით. საკუთარ სტილს ცვლი. ამის გაკეთება აუცილებელია სანამ დრო გაქვს. ასე თუ არ იზავ, გაქრები. ეს ბუნების კანონია, განვითარდები ან გაქრები. და მზად ვართ გაქრობისთვის. მე არა. არავითარ შემთხვევაში. მზად ხართ გაქრობისთვის? არა. არა. არა, საერთოდ არა. მე ჯერ კიდევ აქ ვარ. და არც მე ვარ მზად გაქრობისთვის. ჰაილენდერები აქ არიან. ჰაილენდერები აქ არიან. დიახ, ასეა. ჰაილენდერები. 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 კარგი ბიჭებო. საქმეს მივხედოთ. მეგობრებო, დღეს ჰაილენდერებისთვის განსაკუთრებული ღამეა. სიკვდილი ან გამარჯვება. მათ სხვა არჩევანი არ აქვთ. ეს სეზონის ბოლო თამაშია. მიდი როს. გაანადგურე. რომელი გინდა? აი ეს დიდი ტიპი. ამის დედაც მეორევე მინდა. დღეს შენს ბიჭებზე ნადირობის სეზონი იხსნება და ბრძოლა აუცილებელი არ არის. როგორ არა? ჰაილენდერებისთვის ეს მოგება აუცილებელია. წააგებენ და მომავალი აღარ ექნებათ. დაფლეიმ, დაგი, რია. წინ. ლექსი და ჯინო. უკან კარგი დარჩებით. ბიჭებო, აბა თქვენ იცით, თამაშზე კონცენტრირდით. ყურადღების გადატანას შეეცდებიან. თუმცა ამის უფლება არ მისცემთ. ერთ კუთხეში დაგლატი დგას. მეორეში კი როსრეა. ისინი ადრე ერთმანეთის მოწინააღმდეგეები იყვნენ. გაუმარჯოს გოლიათო. კი მიჩელი გევასება? ასეც ვიცოდი. კარგი. მოდი აქ. იწყება. და გავიწყდათ რა ჯანდაბა გითხარით. წვრთნელმა თქვა პრობლემებში არ გაეხვეთ. სისულელე აზრი არ აქვს. ჯანდაბა შეხედე რამ ხელაა. ღმერთო, რას გაჭმევენ ამის თანას? ვარჯილას გიყრიან? დამშვიდი გოლიათო. აი ასე. დავიწყეთ. აბა ბიჭებო, როგორ ჩანს, დიდი გოგოები არტილია. რა სიტყვი? აღმოსავლეთ ევროპელი გოლიათი ძირს ეცემა და სისხლი მოსდის. კარგია. ამის გაკეთება მთელი ღამე შემიძლია. აქედან სასტრაფოთი გაგიყვანენ. ბოდიში ბუჩქწვერა რა თქვი? როს, არა. გამოდი ვითამაშოთ. კარგი, გეყოფა საჯარიმო ყუთისკენ წადი. კარგი. დარწმუნებული ხარ? არ გინდა? კარგი, წავედი. შაიბა ყინულს შეეხო და თამაშიც განახლდა. ყოფილი ჰელიფაქს აილენდერების კაპიტანი კეინი ახლა მათი კარებისკენ მიიწევს. მარჯვენა ფრთისკენ გადაიწია. სახიფათო სიტუაცია შეიქმნა და მსაჯებმა გოლი ჩათვალეს. ეს გოლი ითვლება? რატომ არ ისმის სასტვენის ხმა? სასტვენის ხმა რატომ არ ისმის? ეს რა გოლი იყო? აილენდერები აგებენ. მეორე ნახევარში ანგარიში 1-0-ია. და აილაფლემი მართლაც რომ ცეკვავს ყინულზე. დიდებული მოტყუება. საჯარიმოში შევიდა. შაიბა თანაგუნდელს გადასცა. დარტყმა და გოლ. ევგენი იაკოვლენამ დიდებული გოლი გაიტანა. მეორე ტაიმი ანგარიში 1-1. შაიბა კი ისევ ლაფრეიმს აქვს. მას ძლიერად დაეჯახნენ.
რა სისულელეა. ყინულზე გამიშვი დედას უტირებ. დღეისთვის საკმარისია როს. ამის დედაც. ეს რა ჯანდაბა. ნამდვილი ველურები არიან. შაიბა გლაც აქვს. ასეთი რამ იშვიათად ხდება. დაგი, ღმერთო ჩემო. ღმერთო. ეს დაინახეთ? აი კაპიტანი. ეს ლაფრეიმი იყო. სწორედ მან ჩამოიშორა ანდერს კეინი. Flamers loaded for bear. შაიბა ლაფრეიმს აქვს. ცველის გარშემო მოძრაობს და გოლის გატანასწილობს. დიდებული დარტყმული აიღო მეკარებ. როსი, ლაფლეიმი დააზღვიე, რაც გინდა ისქენი, ოღონდ ჩხუბის გარეშე. 6 წუთი დარჩა მესამე ტაიმის დასრულებამდე. ჰელიფაქსი რიდინგის წინააღმდეგ. 1-1. ყურადღებით, შაიბა ტოტანს აქვს. პასი კეინისკენ. ყურადღებით. ტოტანი ისევ კეინს აწვდის. რასაკეთებ? დაარტყი. კეინი გაშეშებული დგას. არაფერს აკეთებს. ჯანდაბა პასი გააკეთე. ღვთისმშობელო მარია, ეს სულ გადაირია. რა ჯანდაბაქნა? შაიბა ესროლა. სულ გამოსირებულა. რა ჯანდაბა? როგორ შანს კეინმა შაიბა პირდაპირ მამამისის მიმართულებით ისროლა. ამას ასე უბრალოდ გაატარებთ? ახლა ანდერს კეინი ლაფრეიმისკენ გაიწია. ლაფრეიმი უკან იხევს. კეინთან როსი მიდის. კეინი მას მარჯვენა ხელს ურტყამს. ეს რა ჯანდაბა? მოდი აქ, მანერები უნდა გასწავლო. კეინი დღეს აშკარად ძალიან გაბრაზებულია, ალბათ მთელი თამაშის გატარება საჯარო მოყუთში მოუწევს. ისევე როგორც როს რეას. შენი დედაც კეინ. ჰელიფაქსის ნომერი 3, როს რეა. რიდინგის ნომერი 13, ანდერს კეინი. დაიღალე? მე ყოველთვის დაღლილი ვარ. იმიტომ რომ ბებერი ნეხვი ხარ. გონი მართალი ხარ. თუმცა ეგ ბებერი ნეხვი იქნება კარგი სტრაქს რომ მოგიტყნავს. რეა, სკამზე დაბრუნდი, ყველაფერი გამოგვივა. წარმატებები პატარავ. მოჩხუბრები ყინულზე დაბრუნდნენ. სად მიდიხარ? რასაკეთებ? რეა კი მაშინვე კეინს გაეკიდა. რეა. შაიბა რიდინგის ტერიტორიაზეა. ლურჯ-ზოლს გასცდნენ. დარტყმა და შაიბა კუთხეს ხვდება. რეა მისკენ მიიწევს. ანდერს არა. რეას კეინი მიყვება. არა. გონდით ხარი აქედან სასწრაფოთი გაგიყვანენ თქო. შენ ამბიჭვარო. მოშორდი აქედან კეინ. რეა ძირს გდია. თლიანად სისხლში ამოსვლილი და როგორც ჩანს უგონო მდგომარეობაში. დროზე საკაცე მოიტანეთ. ექიმებს საკაცე შემოაქვთ. რეა ისევ უგონო და და სისხლისგან იცლება. როგორც ჩანს საქმე სერიოზულადაა. დაგი, ჯანდაბა. ქალბატონებო და ბატონებო, დაგლატი ბრძოლაში ერთვება. ის პირდაპირ ანდერს კეინისკენ მიემართება. ეს მხოლოდ ერთ რამეს ნიშნავს. აუცილებელი არ არის ვიჩხუბოთ და მიდი თავყმა გაუერთიანე ბიჭუნა. დაგ. ეს მხოლოდ ჩვენ გვეხება. კეინი და გლატი რიგრიგობით ურტყამენ ერთმანეთს. 1, 2, 3. გლატს ძლიერად მოხვდა. ყინული გაწითლდა. ბიჭები ისევ ჩხუბს განაგრძობენ. არის. ნამდვილი ველურები არიან. არანორმალურები. ოჩაღ დაგი. მიხარია რომ დაბრუნდი დაგ. მოდი. სისხლი უკვე მთელს ყინულს მოედო. ხაზები თითქმის აღარ ჩანს.
მიდი დაგ. მიდი თავი მოაგლიჯე. მიდი. არა. მე დავასრულე. ეს ბრძოლა არასდროს დასრულდება. ამას ყოველ დღე გავაკეთებთ. ყოველ წეულ თამაში. გესმის დაგ? ყოველ წეულ თამაში. მაღლა იხედე დაგ. ხალხს შეხედე. სწორედ ეს უნდათ მათ. ხოლოდ ეს და არაფერი სხვა. ჩემი გუნდისთვის ყველაფერს ვაკეთებ. აქ ყოველ დღე დავსიზღლიანდებით. ისევ და ისევ, სანამ ერთ-ერთ ჩვენგანს საკაცით არ გაათრებენ ყინულიდან. დაგი! ღმერთო დაგ, კარგად ხარ? არა, მაგრამ მადლობ რომ ზრუნავთ ჩემზე. ამით. და ამით. ანდერს შემიგესმის? ჰეი, ყველაფერი რიგზე. ვერ ვიდან ამ სპორტს. ვიცი. ერთი, ორი, სამი. ამის გამო შევწულდები. რა სისულელეა, პარკი? როგორ შეიძლება შენნაირი ადამიანი შემზულდეს? რამდენიმე წამი დარჩა თამაშის დასრულებამდე. თუმცა აშკარა არაფერია. რაფრეიმი ნეიტრალურ ზონას გადის. ხასკვეთს. სტივენსონი გახსნილია. რაფრეიმი ტოტანისკენ მიდის. 5 წამი დარჩა. სტივენსონი გაიხსნა. რაფრეიმი სვლას განაგზობს. ექსკალიბურ. სტივენსონს გოლი გააქვს. ჰაილენდერებმა გაიმარჯვეს. მეორე 10 წლის მანძილზე ჰელიფაქს ჰაილენდერები პლეი-ოფიდან გადიან. აი ეგრე ბიჭებო, აი ეგრე. შვიდობით ბიჭებო. შებინდებისას კინძრევას იწყებენ. უიარა შევწდი. დღეს ადრე დაუწყიათ. თან ლუბრიკანტის გარეშე. მიდი, ჯონი, შენს გვერდით ვართ. ეს მსოფლიოში ყველაზე უცნაური სამსახურია. ბოდიში, ფეხი გამიცურდა. კარგად ხარ? კი. ღმერთო, სლისუნია.
მერტო, ცლის სუნია. ამასთან მე არაფერ კავშირში ვარ. თუ საკმარისად დავლევ, ყველანაირ პოზაში შემიძლია ამის გაკეთება. მერტო. მეორედაც შეგეშალა? რა მოხდა? მოდი კიდევ გადავიღოთ. სიტყვები დამოვიწყდა. ჰაილენდერები. კარგი ჩაიჯვი. თქვენ რა გგონიათ მაგრად გადაობთ არა? ბებიაჩემის საფლავზე სელფების გადაღება რა პონტია? ვერ გავიკე. თქვენ ჩამოუყალიბებელო სლავო კარტოფილის ვამპირებო. თამაში თქვენ არ იცით და არაფერი. სუფთა გამოსირებულები ხართ. ეს ორივეს გეხებათ. სირებო. დედა რუსეთის ფუჩუზე გამოსული ჰერპესები ხართ, რომელიც მაგ ბოზმა კანადაში შემოიტანა და აქ ჩვენიანებს გადასდო. ბელჩი. აი ხომ ხედავ, ესმის, მიყვარს კამფეტები რა? მომეციე კამფეტები. ხედავთ? მას ესმის, ჯანდაბა. არა, აღარანაირი ტკბილეული. Sport Desk-ს აქვს თავისი სლოგანი. ჩვენი სლოგანია სლოგანი. თქვენ უყურებთ გადაცემას Sport Desk-ს. სულის სიღრმეში ყველანი ვარდისფერები ვართ. ჯანდაბა. ოდიში ძმაო, მართლა უხერხული მომენტი ყოფილა. რა ჯანდაბა გაცვია? ასე უფრო დიდი ვჩანვარ. პატარა გოგონების სექციაში რატო ყიდულობ ტანსაცმელს? ისმინე პიდარას ბეტმენს გავხარ, რომელიც პიდარასტების ქალაქში მიემართება. ვითელი ავტობუსით ანალთაუნში არა? გერმანელ შტანგის გავხარ, რომელიც სირებს აკაჩავებს. აი ასე. ფიქრობ იმიტომ მომწონს, რომ პატარა ხელები აქვს. ვის არ მოეწონება? გეგონება ქალის ხელებიაო, მაგრამ არ შეცდე. კაცისა. თქვენს დონემდე არასდროს დავეშვები. მაიონეზის მაგივრად სპერმა უქენით, რა? ისი ამოვნე ბურგერით. როგორი უპატივცემულობა? იმედია თქვენი ზუთხებიდან გადმოსული სპერმა მაინც არ არის. ყოველთვის ისინი მიდიან, ვინც გიყვარს. ვგიჟდები ამ ფილმზე. ფილმს ახმოვანებდნენ მარიამ ქოთოლაშვილი, ომარი ჯიჯილავა და გაგა ყაჭიური. ხმის რეჟისორი ომარი ჯიჯილავა, თარგმანი ნიკა ოსეფაშვილი. ფილმი გახმოვანებულია მუვიჯის მიერ. History is full of star players and its backup enforcers. You know, you got Gretzky and McSorley. Well, I don't know if I'm a Gretzky. Doug